ხელნაკეთი თოჯინების ისტორია საუკუნეებს ითვლის. ჯერ კიდევ შუა საუკუნეებში, როდესაც ქარხნული წარმოება არც კი არსებობდა, ადამიანები თოჯინებს თავიანთი ხელით ქმნიდნენ. ზოგჯერ თამაშისთვის, ზოგჯერ რიტუალების გასამართად, ზოგჯერ კი უბრალოდ იმ ადამიანების სახეების შესანარჩუნებლად, ვინც მათთვის მნიშვნელოვანი იყო. ხელნაკეთი თოჯინების ტრადიცია გრძელდება. აღსანიშნავია, რომ ისინი ხშირად კონკრეტული ადამიანების პროტოტიპებზე იქმნება და თითოეული მათგანი უნიკალური ხელოვნების ნიმუშია. თოჯინების შექმნა სულ უფრო მეტი ხელოვანი აღიქვამს, როგორც თვითგამოხატვის საშუალებას. ხელით გამოძერწილი სახეები, შეკერილი ტანსაცმელი, დახვეწილი დეტალები. ეს ყველაფერი ერთად ქმნის განსაკუთრებულ განწყობას, რასაც ვერც ერთი სერიული პროდუქტი ვერ იმეორებს. მათ შორის ყველაზე საინტერესო კი ის ისტორიაა, თუ როგორ იქმნება ერთი პატარა თოჯინა, იდეიდან შედეგამდე, ხელოვანის გრძნობებიდან მყიდველის ხელამდე. თოჯინების დამზადება დაიწყო სადღაც 7 წლის წინ. ეს იყო პერიოდი, როდესაც ჯერ კიდევ რბილ თოჯინებს ვამზადებდი და სკოლაში ვმუშაობ პედაგოგად და მიხდებოდა ბავშვებთან ერთად რაღაცების ესეთი ხელნაკეთი თოჯინების დამზადება. და ინტერესი გამოიწვია ამ გამოფენამ, რომელიც ტარდებოდა ამ 7 წლის წინ ფოლკლორის ცენტრში. საავტორო თოჯინების, ხელნაკეთი თოჯინების გამოფენა იყო. ვეწვი ამ გამოფენას. ეს გამოფენა გახდა ინსპირაციის წყარო. თოჯინების დამზადება ხდება ყველაფერი ხელებით. სხვა არანაირი ტექნოლოგია აქ არ არის გამოყენებული. თოჯინას როცა ქმნი, უნდა იყო მოქანდაკე, უნდა იყო სტილისტი, მხატვარი, დიზაინერი, მეწაღე. ასე რომ ყველაფერი უნდა იყო, რომ თოჯინა შექმნა. ყველაფერი, ფეხსაცმელიც, თმის დაწებება იქნება, სტილის შერჩევა, სამოსი, ეს ყველაფერი ხდება ჩემს მიერ. თოჯინების დასამზადებლად გამოიყენება ძირითადად პოლიმერული მასალა, რომელიც გვაძლევს საშუალებას, რომ რეალისტური სახეები მივიღოთ თოჯინაში. და აგრეთვე უამრავი მასალა არის, რომელიც საჭირო არის თოჯინის შექმნისთვის, მაგრამ ის თავი, ხელები, ფეხები, რომლითაც იქმნება, ეს არის პოლიმერული თიხა. ემოციური და მნიშვნელოვანი ცალ-ცალკე შეიძლება რომ გითხრათ. მნიშვნელოვანი იყო, როდესაც გადავწყვიტე მამის პროტოტიპი თოჯინის დამზადება. მე და მამას განსაკუთრებული ურთიერთობა გვქონდა და რაღაცა მინდოდა, რომ მის სიცოცხლეშივე რაღაც მისთვის სასიამოვნო გამეკეთებინა. და აქედან გამომდინარე გადავწყვიტე მისი პროტოტიპი თოჯინის დამზადება და მივაღწია იმას, რომ აი სიყვარული, ის პატივისცემა და ეს ყველაფერი დავანახე მას და ჩემს ხელოვნებაში უბრალავი მამა. ყველაზე ემოციური თოჯინის დამზადება მომიხდა კოვიდის პერიოდში, პანდემიის პერიოდში, როდესაც გარდამეცვალა კოვიდით მამა. გადავწყვიტე აი ეს ჩემი ემოცია, ჩემი სულის ტკივილი გადმომეტანა თოჯინაში. და მგონი შევწელი. ისეთი რამ დამემართა, როდესაც აი ამ თოჯინას ვაკეთებდი, კეთების დროს ვტიროდი. და მე არ მქონდა გაცნობიერებული ის რომ ეს მე უნდა ყოფილიყავი. უბრალოდ მინდოდა ჩემი ტკივილი ყოფილიყო ამ თოჯინაში ჩადებული. და როდესაც დავამთავრე სახის თავის დამზადება, იქ თმები, სხვადასხვა თმა მოვარგე ამ თოჯინას, ყავისფერი, რაღაცა ქერა და რაღაც წითური რომ დავადე, უკვე დავინახე რომ ეს მე ვიყავი. და ესე შევქმენი ეს სულის ტკივილი. სხვადასხვა ხასიათის, სხვადასხვა თოჯინები მყავს შექმნილი. საერთოდ ძალიან მიყვარს სხვადასხვა ემოციებს რომ გამოხატავს თოჯინები და რაღაცას რომ გეუბნებიან, რაღაცას რომ განიშნებენ. ერთი თოჯინის შექმნა სჭირდება დაახლოებით 1 თვე. გააჩნია კომპოზიციას, როგორი კომპოზიცია არის. საერთოდ ძალიან მიყვარს კომპოზიციების შექმნა და მაქვს ესეთი რამოდენიმე კომპოზიცია შექმნილი. ესენი არის კოკო შანელის კომპოზიცია, კოკო შანელის სხვადასხვა რაკურსით, მაქვს შავი ზღვა და საქართველო, ასევე ცქრიალა შთაგონებით და კიდევ სხვა ბევრი. თოჯინების გასხვესება ძალიან მიჭირს ზოგადად და ჩემს სახელოსნოსაც ეტყობა, რომ უამრავი თოჯინა მაქვს სახლში მყავს.
ძალიან მიყვარს თოჯინები და განსაკუთრებით ის თოჯინები, რომლებსაც ჩემი ფანტაზიით ვქმნი და ჩემს ემოციას, ჩემს განწყობას ვქმნი, ვერასდროს ვერ გავასხვისებს ალბათ და აი არის თოჯინები, რომლებსაც ვქმნი გამიზნულად, რომ ვიცი უნდა შევქმნა და ვაჩუქო. აი ეს პროცესი სიამოვნებას მანიჭებს. აი მაგალითად ნანი ბრეგვაძის კომპოზიცია მაქვს შექმნილი დროში მოგზაურობა. დაახლოებით 2 თვის მანძილზე ვამზადებდი ამ თოჯინას, მაგრამ დიდი სიამოვნებით ვაჩუქე ქალბატონ ნანის და ამით ჩემი სიყვარული და პატივისცემა გამოვხატე მის მიმართ. ასევე მაესტრო ჯანსუღ კახიძე ბოლო ნამუშევარი არის, რომელიც ესეც დიდი სიამოვნებით დავამზადე და დიდი პატივით გადავეცი. ძალიან დიდი სიამოვნებაა და ბედნიერებაა, როდესაც შენი ხელით ქმნი თოჯინას. ჩემთვის მაგალითად თოჯინებმა ცხოვრება შეცვალა. სხვა კურსით და რაკურსით დამანახა ყველაფერი და რაღაც ღაპრულ გარემოში მომახვედრა და აი ეს სიამოვნება მინდა რომ ვინც იწყებს, ყველამ განიცადოს.